გადაცემა ნაშრომად ღებს პირდაპირ ეთერში აგრძელებს მუშაობას. ილიაუნის თეატრი დღეს საღამოს პრემიერაზე პატარა მაყურებელს იწევს. რეჟისორმა კახა ბერშარტავამ ანდერსენის ცნობილი ზღაპარი, თოვლის დედოფალი დადგა. მაყურებელთან შესახვედრად თეატრში დილიდან ემზადებიან. ანა ნოდია ახლა ჩაგვერთვება ილიაუნის თეატრიდან. ანა, მოგესალმებით. ელენე, შუადღე მშვიდობის, მივესალმები მაყურებელს. როგორც ხედავთ, რეპეტიცია ამ წუთებშიც მიმდინარეობს, რადგან დღეს საღამო შედგება პრემიერა ცნობილი ზღაპრის, თოვლის დედოფლის. მე ახლა მინდა გავიხსენო დანიელი მეზღაპრის სიტყვები. ის ამბობდა, რომ ყველა ჩემი ზღაპრის გმირი თავად მე ვარო, და როდესაც ეკითხებოდნენ ჰანს კრისტიან ანდერსენს რამდენი წლის ხარო, პასუხობდა, რომ მე ყოველთვის 7 წლის ვარო. ახლა მაინტერესებს, რამდენად მოირგო მოზარდის ასაკი რეჟისორმა კახაბერ შარტავამ. კახაბერ, მოგესალმები. სპექტაკლის შესახებ უნდა ვისაუბროთ. ძალიან ბევრი ინტერპრეტაცია გვინახავს თოვლის დედოფლის ქართულ სცენაზე, და როგორც ვიცით, თქვენს სიახლეებს სთავაზობთ მაყურებელს. დიახ, მოგესალმებით და მადლობა, რომ ჩვენ ზღაპრულ სამყაროში მოხვედით. ჩვენთან იქიდან გამომდინარე, რომ საკმაოდ საინტერესო თაობა მოდის და ხანდახან რომ უყურებ ხოლმე, ისეთ საოცარი თვალებით მიყურებენ, რომ გადავწყვიტე, ეს არ ყოფილიყო მხოლოდ ვიზუალურ ეფექტ ზე დაყრდნობილი სპექტაკლი, და მაქსიმალურად ვეცადეთ, რომ წამოგვეწია სათქმელი სიყვარულზე, მეგობრობაზე და სურვილებზე. და ყოფილიყო ეს გარდა ვიზუალისა თავისი სათქმელით დატვირთული, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ მიმავრობ, აი ბავშვებს ეს მხოლოდ შენი ღვით ვერ მოვატყუებთ. ხაბერ, ორი უსაყვარლესი გმირი, კაი და გირდა, და მთავარი თემა მეგობრობა. როგორც ვიცი, როლები აქვთ გაცვლილი და ასევე მუდმივად ჩართული იქნება მაყურებელი სპექტაკლში, გახდება მონაწილე. დიახ, როლები გაცვალეს, იმიტომ რომ დასაწყისში ნახავს მაყურებელი გერდა, ამბობს, რომ მეო მინდა, რომ თოვლის დედოფალს ვეთამაშო, და იმდენად ცხელი გული მაქვსო, რომ ისო მეო ვერ გამყინავსო, და კაი ეუბნება, რომ იცი რაო, ისო ძალიან ძლიერიაო, და ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ყველას მისი გასავლელი გზა გაელო, გერდა შეხვედრო და თოვლის დედოფალს, იმიტომ რომ ესე ინატრა და კაის გაელო ის გზა, რომ ის სიძლიერე მოეპოვებინა, რაც უკვე გერდას ჰქონდა. კახაბერ, ძალიან დინამიურია სიუჟეტი და მოთხოვნები მაყურებლის მხრიდან თეატრის მიმართ კიდევ უფრო იზრდება. რამდენად იქნება ეს ყველაფერი სანახაობრივი? გარდა იმისა, რომ სანახაობრივი იქნება, თავისთავად კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ჩვენთან აი არტისტებზე ძალიან დიდი, ესე ვთქვათ, ფსონი დავდეთ. ანუ არტისტები მოგეხსენებათ, ქალბატონი დარეჯან ხაჩიძე, ხარ ჩამოთვალოს შორწავთ, თათული ედიშერაშვილი, თავლის დედოფალს ითამაშავს მარიამ როინიშვილი, ასევე მისი დუბლი თიკი მოსულიშვილი, მცასულაბერძე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, გივიკო ბარათაშვილი, და არტისტები ისე მუშაობენ, რომ შეუძლებელია მაყურებელი არ ჩაერთოს და არ დაინტერესდეს მათი გმირებით, რომელსაც თავაზობთ. კახაბერ, მარიამ როინიშვილი თამაშობს თოვლის დედოფლის როლს, და რამდენად გამოიყენეთ მისი ვოკალური შესაძლებლობები? აბა, ისე როგორ გაუშვებდით. რა თქმა უნდა, გამოიყენეთ, და ფინალში სიმღერა, რომელსაც მღერიან ჩვენი მსახიობები, ეკა კვალიაშვილის დაწერილია და საკმაოდ თბილად და პოზიტიურად ვასრულებთ ჩვენ ზღაპარს. ძალიან კარგი, მიგისურვებთ. წარმატებებს ახლა თუნებას მომცემთ. აი ესე უნდა შევიჭრა რეპეტიციაზე და მოвихმო, კაი, ცნობილი მთავარი გმირი გივიკო ბარათაშვილი. გივიკო, მოგესალმები, და ავაზაკი აუცილებლად, ავაზაკის როლის შემსრულებელი სალომე მიქაძე. გივიკო, თუ შეიძლება. გიკო, ჩვენ ვახსენეთ მთავარი ხაზი მეგობრობა, და ინტერპრეტირებულია ზღაპარში ხდება, რომ გერდა მიდის კაის გადასარჩენად, ახლა კი თქვენ მიემგზავრეთ. სიაში პირიქით კაი მიდის გერდას საძებნელად. ეს სპექტაკლი არის მეგობრობაზე, პირველ რიგში სიკეთეზე, სიყვარულზე. ხო, ფაქტია, რომ კაი მეგობრის გამო ახერხებს რაღაც წარმოუდგენელს ერთ შეხედვით, იმიტომ რომ ეს ამ პატარა ბიჭს ამხელა ძალას აიდან აღმოაჩნდა, რომ ის დაბრკოლებები გადაელახა, რასაც სპექტაკლის განმავლობაში ლახავს, ცოტა წარმოუდგენელია, თუმცა იპოვა თავის თავში ეს ძალა და დააბრუნა არა მარტო გერდა, არამედ შეძლო, რომ თოვლის დედოფლისთვისაც გაალღო გული. ძალიან დიდი მადლობა. ახლა სალომეს უნდა გავესაუბრო. სალომე, რეჟისორმა აღნიშნა, რომ სიკეთეა მთავარი ჩვენთან, და გმირები, რომლებიც რაღაცა ბოროტოროლს ასრულებენ, ისინიც კი არ არიანო, თუმცა ავაზაკი ხარ. ავაზაკი ვარ, ძალიან საინტერესოა ჩემი გმირი, ბევრი ფერით, და მიუხედავად იმისა, რომ ესეთი უარყოფითი პერსონაჟია და უარყოფითის გამტარია, ინსცენირება ისეა გაკეთებული, რომ საბოლოოდ ყველა გმირის შემთხვევაში არის ადამიანი
ჰიგიენური თვისებებით წამოღებული სიკეთე, მეგობრობა და ჩემი გმირში ჩემს გმირშიც ჩემ გმირს აღმოაჩენს რომ სიკეთე ამარცხებს ბოროტებას, უმეგობრდება კაი და ეხმარება მნიშვნელოვანი საქმისთვის, რისთვისაც მიდის კაი გერდა საძებნელად. დიდი მადლობა, გისურვებთ წარმატებას, როგორც ყოველთვის სიკეთე ამარცხებს ბოროტებას და 20 დღეს გამართება პრემიერა, თუმცა როგორც გავიგე დეკემბრის სპექტაკლების ბილეთები უკვე გაყიდულია და ამიტომ დაამატეს იანვრის სპექტაკლები და 4 იანვრის ჩათვლით მათ ვინც ვერ შეძლო და ვერ შეიძინა და ვერ მოასწრო ბილეთები 4 იანვრიდანაც გაიმართება სპექტაკლები ილიაუნის თეატრის სცენაზე. მე კი გემშვიდობებით და ბედნიერ დღეს გისურვებთ. დიდი მადლობა ანა, ბავშვების არ ვიცი, მაგრამ ის კი ვიცი რომ იანვრიდან მე აუცილებლად ვესტუმრები ჩემი ბავშვების საყვარელი ზღაპრის ინსცენირებას, მით უფრო რომ რეჟისორის სიახლე აქვს გვპირდება. ახლა კი ვაგრძელებთ ჩვენს გადაცემას შემდეგი თემით. შეხვედრა 85 წლის შემდეგ. პირველი ქართველი